კაცობრიობამ გადაწყვიტა, რომ განედევნა თავის ცხოვრებიდან ღვთაებრივი წესრიგი. და კანონით დაეკანონებინა განსხვავებული ადამიანურ-დემონური წესჩვეულება. როდესაც უფალი მოდის და ადამიანებს ეუბნება, რომ სწორი გზა აი ეს არის, ნუ დაიბნევით, იმიტომ რომ წუთისოფელი იმდენ რამეს თავაზობდა ადამიანს, რომ ვეღარ გააკვია სად იყო ჭეშმარიტება, მით უმეტეს დაზიანებული ბუნება აქვს, იმიტომ რომ სამოთხეში როცა მოატყუა ბოროტმა და ვეღარ გაიგო ადამიანმა კეთილი და ბოროტი სად იყო, თანდათან გააღრმავა წესჩვეულებიდან და ადამიანის ცხოვრების წესიდან გამომდინარე, აი ეს განსხვავება კეთილსა და ბოროტს შორის და ადამიანი უფრო მეტად დაიბნა.